ეს რატომ დაიძრა ეს თემა? იმიტომ ინგა რომ ეს მნიშვნელოვანი თემაა, მაგრამ დღეს ეს არ არის ყველაზე დიდი გამოწვევა, რაზეც პარლამენტმა უნდა იზრუნოს ამ წუთში. პარლამენტს არ მიუღი არანაირი ესეთი საკანონმდებლო გადაწყვეტილება, დაქირავებული სუფლებებზე, მომხმარებლის სუფლებებზე არანაირი გადაწყვეტილება არ მიუღია, თქვათ, იგივე მარიხუანის დეკრიმინალიზაციის მიმართულებით და დასაბუთებული არგუმენტები არ არის, თელი რიგი გამოწვევები, იგივე საერთოდ საკანონმდებლო სივრცე, საკამათო კანონები, რომელსაც ყველა მხარე თავის ნებაზე იყენებს, ან სივრცე არ არის თელი რიგი მოქმედებისათვის და ასე შემდეგ, ამ ფონზე დღეს, როდესაც პარლამენტი 24 საათიან რეჟიმში უნდა მუშაობდეს, როგორმე ის სიმწირეში ავსოს რაღაცით, შემოდის ეს კანონპროექტი, მინიმუმ საეჭოა. მინიმუმ მე მიჩენს იმის აზრს, უფრო სწორედ, მე შეიძლება ამ წუთში პირადად როგორც არჩილ გამზარდიას არ მიჩენდეს, მაგრამ ნებისმიერ სხვას გაუჩენსაც და მე ვერ შევიწინააღმდეგები, რომ ხომ არ არის მიმართული ეს უახლოეს მომავალში, ჩვენი სასამართლო სისტემის შემთხვევაში და პირობებში, ისევ საბოლოო ჯამში მოქალაქეს კი არ კონდეს ბერკეტი ხელისუფლების წინამდე ან ვიღაც სხვა წინამდე, გარემოთ პირიქით მოქალაქემ გამოიყენოს, მოქალაქისმათ გამოიყენონ. მე ალბათო ნანას როგორც თქვენ დებატი ქონდა, ჩვენ საუბრობდით აქ, სანამ რეკლამა იყო. სწორედ ერთქი მაგალითად, თუკი ხელისუფალს ახლა განმიმარტეს, რომ ხელისუფალს არ აქვს მოქალაქესთან ჩივილის უფლება, მაგრამ მესამე პირს ხო შემიძლია თუ ჩავთვლით, რომ მე ალბათონმა ნანამ ცილი დასწამა ჩემს პრემიერს, რის გამოც მოითხოვა მისი სისხლის სამართლებრივი დევნა. ეს კანონპროექტი, რაც აქ გვიდევს, რაც თქვენ გიდევთ, რაზეც ვრჩელობთ, მხოლოდ სისხლის სამართლებრივი დევნას გულისხმობს. ყველა სხვა შემთხვევაში შეიძლება ერთადერთი არა ახალი კანონის მიღება, არამედ თუ ჩვენ არ ყოფნის, თუ კი ჩვენ გვაქვს პრეტენზია იმასთან, რომ ადამიანის შესაძლებლობიდან გამომდინარე არის ჯარიმა, ეს შევცვალოთ, ან ის რეგულირების სისტემები კიდევ უფრო დაუახლოვოთ ეფექტურს და ადეკვატურს, რომელიც გაგვაჩნია, მაგრამ ახალი კანონპროექტის შემოტანა მასზე მსჯელობა, მისი მითუმეტეს დაშვება იმისა, რომ ეს შეიძლება ამ სახით ან ძალიან ცირე განსხვავებით მიიღონ, მე მიმაჩნია, რომ დღეს არის ძალიან ხელოვნური და თავისთავად გამიჩნდეს ეს, რომ ამ ყველაფრით შეიძლება ისარგებლონ კონკრეტულმა წრეებმა, კონკრეტული პირების წინააღმდეგ. ვინ კონკრეტულმა წრეებმა? ძირითად შემთხვევაში შეიძლება ეს იყოს ზოგადად გავლენიანი სივრცე, ხელისუფლება ან ხელისუფლებასთან დაახლოებული გარკვეული წყაროები. ნანა, გადმოვდივარ ახლა ისევ თქვენთან. თქვენ უშვებთ, რომ შეიძლება პარლამენტმა ნამდვილად განიხილოს ეს წინადადება და საკანონმდებლო დონეზეც კი მიიღოს გადაწყვეტილება? კი, რა თქმა უნდა, უშვებ, რადგანაც ესეთი წინადადება უკვე შესული არის და ის ალბათ დარეგისტრირებულია, თუმცა კიდე მინდა განმარტო, რომ მე არ ამაქვს წაკითხული ეს წინადადება. აქედან გამომდინარე, თავისთავად შესაძლებელია, რა თქმა უნდა, ეს მოხდეს, მაგრამ ჩვენ თუ მართლაც სურვილი გვაქვს, რომ ამქიდან მივიღოთ ის დოკუმენტი, რომელიც იქნება მხოლოდ და მხოლოდ პროგრესზე გათვლილი და პროგრესისთვის გაკეთებული, მაშინ რაც შეიძლება ფართო ჩართულობა უნდა მოვითხოვოთ ამაში და უნდა ნახოთ, წავიკითხოთ, ვიმსჯელოთ, ეს თქვა და ეს მივიღოთ ისეთი დოკუმენტი, რომელიც კიდევ უფრო გააძლიერებს ქვეყანაში ადამიანის უფლებების დაცვას. და მე აქ საუბრობდი თქვენი შესავენების დროს, რომ ხელისუფლების ვალდებულება, თქვენის ვალდებულება, ჩვენ კიდევ უფრო მაღალ რეესტრში შეგვიძლია ავიყვანოთ და ვთქვათ, რომ დიახაც, სისხლის სამართლებრივადაც კი უნდა იყოს დასჯადი, თუ კი ხელისუფლება ბოროტად გამოიყენებს, ვთქვათ, ჩემს ნათქვამს მის წინააღმდეგ და ის ამას მე დამიბრუნებს, ან რაღაცნაირად შეეცდება ჩემს შევიწროებას, მის მას ამისი უფლებები, რა თქმა უნდა, არ უნდა გააჩნდეს, იმიტომ რომ მას აქვს თქვენის ვალდებულება, იმიტომ რომ ის ჩემი და ხო, მაგრამ მოქალაქის მიმართ ხდება ნებისმიერი მხრიდან მისი ღირსებისა და პატივის შელახვა, რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს დასჯადი ადმინისტრაციას. თუმცა ადმინისტრაციულ ძეხა არ ვიცი მე თქვენ დარბაში გირჩის წარმომადგენელმა თუ არის სავალდებულო ყველა მიცოდეს კანონი, ესეც ითვალისწინებს პატიმრობას, ანუ წინასწარ დაკავების აკანში მოთავსებას ადმინისტრაციულითაც. მაგრამ მე იმას ვიძახი, რომ უნდა მთავარი არის, რომ ეს უნდა იყოს ისეთი საჯარიმო სანქცია, რომ იმ ადამიანმა ერთხელ დაშვებული ასეთი უმსგავსო საქციელის მეორე სურვილი არ უნდა დაკარგოს. ვიმსჯელოთ, ვიდებატოთ, კრიტიკა ეს მისაღებია და აუცილებელია, მაგრამ ცილის წამება შეურაცხყოფა.
Карда ერთი ვინ ბისა ეს უნდა განსაჯოს ყველა კონკრეტულ შემთხვევაში დამოუკიდებელმა და ობიექტურმა სასამართლომ და სწორედ მან უნდა შეაფასოს ის საზღაური რომელიც უნდა გადაიხადოს ადამიანმა რომელმაც ჩაიდინა ეს დარღვევა სხვა ადამიანის მიმართ არნაირ საჯარო ინტერესი უფრო მეტი ვიდრე არის სიტყვის თავისუფლების დაცვა არ არსებობს კონკრეტული პირის დაცვისა შეურაცხყოფისგან ძალიან დიდი მადლობა უნდა დავასრულოთ ირმა ასევე ერთწოც გაძლიერ ძალიან სამწუხაროა მიუხედავად იმის რომ წეგან ხოე ბატონი აგოს რომ მოდი ხას ნუ გაუსმევს არასწორ ინფორმაცია ნუ გავრცელებს რომ შეურაცხყოფა და ცილისწამება სხვადასხვა რაღაცა ანუ დღეს დარეგისტრირებულია კანონ პროექტი ცილისწამებასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ ვამბობ რომ აღნიშნული არის მხოლოდ კანონ პროექტი ჯერ არ არის კანონი მე ვამბობ რომ არის დასახვეწი ფართო საზოგადოებრივი ფენები უნდა იყვნენ ჩართული ამ ყველაფერში და ქალბატონ ნანას დავეთანხმები იმაში რომ უნდა მივიღოთ დოკუმენტი რომელიც ერთიანად მისაღები იქნება როგორც უმცირესობებისთვის ასევე უმრავლესობისთვის ასევე ჟურნალისტებისთვის და ასე შემდეგ და მე ვფიქრობ რომ ჟურნალისტიც არა ჟურნალისტიც პოლიტიკოსიც არა პოლიტიკოსიც გლეხიც და პედაგოგიც თანხდებით იმაზე რომ ცირს თუ წამებს ადამიანი უნდა არსებობდეს რაიმე შემაკავებელი რის გამოც მან ეს დანაშაული არ უნდა ჩაიდეს ცირს წამება არ დანაშაული სამოქალაქო დავის შესაძლებლობა არავინ არ იცის უკეთესად ამ შემთხვევაში რა არის მართლმომიერი და რა თქმა უნდა დამოუკიდებელი და ობიექტური სამოქალაქო სასამართლო აკიდი და ღირსება სხვა რამეა ცივისწამება კიდევ სხვა რაღაცა და ყველა საქმე საბოლოო დამოუკიდებელი და ობიექტური სასამართლო იხილავს როგორც სისხლს ასევე ადმინისტრაციას და მათ შორის სამოქალაქო ისე დაიწყებს თუ არა პარლამენტი ამ ინიციატივის განხილვას ანუ მთელი რიგი პროცედურების გავლა თუ მოხდება საინტერესოა ვისი მხარდაჭერა ექნება თუ ეს განხილვა დაიწყო ქვეყანაში ალბათ იქნება ძალიან ცხარე და ძალიან დიდი დისკუსია ამასთან დაკავშირებით. სად გადის ზღვარი თავისუფლების თავისუფალ სიტყვასა და დაუშვათ ცილისწამებას შორის ან შეურაცხყოფას შორის. მადლობა წარმატება მინდა გისურვოთ თითოეულ თქვენგანს რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. გიხდით მადლობას თქვენ კი გემშვიდობებით ორ შაბათამდე ხვალ 2-ზე და 4-ზე დღის ამბებს წარმოგიდგენ დიანა ტრაპაიძე. კარგად ზანდებოდით.